წეროწყობა არ შეიძლება. საჩუქრებდა სალამი ძმდება როგორ ახლა უცებ ძალიან მეჩქარება მართლა, იმიტომ რომ დადგა დღე, როდესაც მე დავიბადე. დღეს არის საჩუქრების unboxing-ი, მეგობრებო, უამრავმა კომპანიამ გამოგვიგზავნა საჩუქრები. ეხა დროა რომ მაკარონები შევაცხელოთ, ბოღმისგან დავიტენოთ და უყუროთ ვიდეოს. მაგრამ ვიცი რომ უმეტესობა ბოღმისგან არ არის დატერნილი და ეხა გადმოანთხებს კომენტარებში ამ ნაბოლზასეები აჩუქესო, მაგრამ არა უსვას მეგობრებო, მე პირადად ყველაზე მკიდი, იმიტომ რომ ეხა უკან მაქვს 1 ტონა საჩუქარი გასახსნელი. ყველაზე მთავარია რომ მე საჩუქრები არ ვიცი. აჩიმ დააორგანიზა ყველაფერი, დიდი მადლობა აჩის ამისთვის და გადაეცემა ის ერთი ხაჭაპური რაც იყო. ნახევარი ფენოვანი, იმიტომ ნახევარი ალექსანდრემ შეჭამა. დადე ეგ მეზობლის საჩუქარია, დადე პირველი ეგ გავხსნათ ახლობლობითა, გაიგე. ხო, დავიწყოთ, ჯობია საჭმელი. დღეს არის ჩემი დაბადების დღე, გადავიხადე. ეხა უკან ულამაზეს ადგილს რო ხედავთ, ეს არის ვილა ანასტასია საგურამოსთან და ამ ადამიანმა დაგვითმო ეს ადგილი იმისთვის, რომ ჩვენი დაბადების დღე, ჩემი დაბადების დღე გადაგხდა, თუმცა ხა ერის დაბადების დღეს დავარქმევდი ამ ყველაფერს მე, და მორიდებული ბიჭი ვარ აბაზეზით და აი ეს ულამაზესი ადგილი დაგვისმო მართლა. ასევე ყველაფერი ბარტყილ გავაკეთე. ეხა იქნება აქ მართლა. ეხა დაიწყეთ რომ ამ ჩემის დაბადების დღეს გადახრაც არ უნდა თავისი ფული თავდა. არა მქონდა. არ გადამეხადა. აი მთელი ბავშვობა ფული ვერ მქონდა ხოლმე ვიჯექის სახლში მარტო და ეხა რაღაცის ტრაკინას ვაკეთებ პატარა ბარტყილი მიდგე მოდი. აი გაიწალა გახსენი საქმე. და გავხსნათ საჩუქარი. დავიწყოთ პატარიდან და მივყვეთ დიდით. შეშე მართლა ის არის? ამ სიმძიმე მატრასი სად უნდა წაიყოს? საწოლიდებს დაშლილი? საეჭო საჩუქარი, საეჭო კაცს და გული ახატია. შეიძლება ეს არის მაგასთან ერთად. ამას შეიძლება მატრასი არის თავის ბოზებით, შეჩემა თორე. აქ ამ ხელა ყუთში. გზაცავ დაბადების დღეს. სიყვარულით. ეს უნდა გავხსნა? ხო და მიდი. ეგ დაიჭირა. აი ესეც დაიჭირე, მოდი თუ გცალია. თუ არა და კალატოზებს დაურეკე. მაგათ ცუსალიათ, გაიგე? ყლაპია? ფოლგაში გახვეული წერილი პირველად ვნახე მართლა. გამარჯობათ. დიდი სიყვარული და კეთილი სრულებით გილოცავთ დაბადების დღეს. მცირედი, მაგრამ სასიამოვნო საჩუქარი. ჩვენ კომპანიის სახელით გადმოგეცათ. ეს თქვენი ჯანსაღი ძილის გარანტიაა. გითხარი ბოზები იქნებათ. იძინეთ მშვიდად. დამკრძალავი ბიუროა შეჩემ, ანუ აიძინე მშვიდად. მე მეფურად კომპანია მატრას ჯორჯიას მიერ შექმნილი მატრასზე ჩვენი პრომოკოდი. საეჭო მატრასი დამცავით. შეიძლება რამე უნდა ვთქვა, საეჭო კაცი იყოს პრომოკოდი. საეჭო მატრასი დამცავით. მატრასი ჯორჯიას ზრუნავს თქვენს კომფორტულ და მშვიდად და რეკლამა როგორ წინ გავუშვეთ ეს წესი. მშვიდად და ხარისხიანი ძლის მედენება დღის დასაწყისში. მხოლოდ და მხოლოდ თქვენი გამომწერებისთვის მატრას ჯორჯია დააწესებს საჩუქარს, მატრასის დამცავს. წარმატებით. მატრას თუ არა ხალხს, რაც ჩემი ყლის გადაიცავს, ბიჭო. შეიძლება ეს არის? მადლობა მატრას ჯორჯია. ეს ფოლგა უყრიათ თუ შეიძლება უფროსი ბევრს ეწევა და პროსტო წაართვეს იმას რა. ეს არის მატრასის დამცავი. ბიჭო, ფოლგაში რატო და ეს მეშინია, გამოსხივება აქვს. აქაც წერილია. მხოლოდ თქვენი გამომწერებისთვის საჩუქრად მატრასის დამცავი პრომოკოდი საეჭო მატრასის დამცავი. აუ ჩემ, ეს არის საჩუქარი როგორც მივხვდი. ხო და აი ეს დევს, აი ეს რატო გავხსენი? მაგრამ შიგნით თითო და როგორ არ გამეხსნა? TV Shop G. ეს მატრასის დამცავი მართლა ძალიან გენიალური, მე პირადად ვიხმარე. აი ხა აჩიკოს ეძინა მანქანაში. დაწერეთ მატრასი მინდა, რა თქმა უნდა და ეს მატრასი გათამაშდება. დამცავი. მოიცა როგორ აი ცოტა უკან. მოიცა ყბას გაუხსნი, ა? მატრასია რა. აქედან არის და ეს ზამთრისა. აბა ეს საწოლნახევრიანია თუ ორსაწოლიანი, რო? დადი აბა. ჩანს ოდნავ მაინც. იმედი ეს დანები არ ჩამილაგეს. მართლა ფიზიკურად ამაგდო და სკამზე დავეცი. ეს თამაშდება მატრასი მინდა, მაგრამ კაი მატრასი თუ რა აქვს, ტყუილ არ გააფუჭოთ ეს. დავიტოვებ გადავაფარებ მატრასის დამცავს. აი, შემდეგი ეგრე. შემდეგი. აუ, ტიპებმა რამხელა წერილი გამოაგზავნეს. იმენა რეკლამა, ამას მერე გავხსნი. Made in Zona. Made in Zona არის ციხეში, ანუ ციხეში ბიჭები ვინ ზიან და იქ ტყავის რაღაც ხელნაკეთებს აკეთებენ. იმათ აქვს Instagram-ი Made in Zona. ამოვა მართლა. და იქიდან დამზადებულ ნივთებს ციხეში აკეთებენ რა. თან ბიჭი ყველაზე კაი რა არის, რომ ეს კოფიცრუის აქვს, ხო იცი, ციხიდან გაქცევის. ეგ აიქონია, ხო მამა, რა არის? ჯერ არა, ციხიდან გამოგზავნილ ნივთებს ახსნი. დაიწყო, ეს ჩემი შვილია, ვისაც გელა ბარკალაია. საეჭო კაცი. ეს აუცილებლად იპოვის ადგილს. ეს მე მგონი ქამარი არის. მოიცა. მახარ სალამის ზონიდან. რა მაგრას, ამას გადავდებ. მახარ სალამის ზონიდან, ზონაზე უკვე ყველას ძალიან ეხმარები და დიდხანს ვფიქრობდი რა გაგისწორდებოდა. ისე ყველა მიცის რომ ზონაზე სატასაოს აკეთებენ და აგერ შენ მსოფლიოში ყველაზე დიდი სატასაო. ის რო არის სატასაო ხელის რო არის, ხო იცი თქ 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 რო უნდა ჩავის აქანა. დამცველი? ხო, ეგ არის ოღონდ ეს დიდი რა. რომელიც შეგიძლია ატასაო ხოლმე. ძალიან მაგრად გაგვისწორდება შენი ვიდეოები, იმედია შენც გაგისწორდება. ძმაო, გვინდა ყველა მიცოდეს რომ ზონაზე მარტო ცუდი ტიპები არ არიან. უი, რამის დამავიწყა. მოკითხვა ყველასგანო. საფეთკები იციან აშკარად ზონიდან გამოგზავნილი საფეთკები, ხერთათმანებიც იციან. ძალიან დიდი მადლობა ყველას. აი ეს Made in Zona არის Instagram-ი, სადაც ბიჭების გაკეთებული ხელნაკეთი ტყავის და ჩანთებია და ასე შემდეგ. შეგიძლიათ შეხვიდეთ და ამ ბიჭებს დაეხმაროთ რა. ეს ბოლოს ტყვებმა ძალიან ცოტა გული ამიჩუყა რა, ციხეზე მარტო ცუდი ბიჭები არ არიანო რა. ამას შეიტანე, ფლეშკით შეაქვთ ხოლმე ციხეზე, იცი? ჩემი გადაცემა მანდედან იციან. ფლეშკაზე უწერს და ფლეშკით შეაქვთ, ხო? კაი, შემდეგი. მახარ გილოცავ ფოქს. ეს არის პირველი, ხო? ხო, ეს არის ალექსანდრეს ვულოცავთ შენს დაბადების დღეს. ალექსანდრე. შენი საჩუქარია, მა. აუ, რიჟას რატო გევხარ ბიძა ჩემს, ბიჭო? მოდი. აჰა, ბებოს ანახე, წაუღე. კაი, ხო. მარის ვულოცავთ შენს დაბადების დღეს. არ არის, მარიამ, შენი ცარიელი იყო. ქაში, ეს 200 თუმანი ხო იცი შენია? ქაშმირი. საქართველო მთლიანად არის. ეფრუ. მთლიანად არის. მახარ გილოცავთ საუკეთესო სრულებით, საუკეთესო სპონსორისგან, ფოქსისგან, საუკეთესო სპონსორი. მე ამათგან ფული არ ჩამრიცხვია და მე რა ვიცი. საუკეთესო ვიცი ევროპოპი. მოვლის წესები. რა ამხელა? ამხელა ვარ. 4 6 XXL არის ეს. არა, ნიჩო. ზორალის მომეცი რა. დორალის ხო რატო რა კოკა-კოლა წაიღა გინდა შვილო? და ესე ჩემებია. შემლა ესე იმას. და ეს არის ბოლო? მამა კიდე ბალიშია მგონი. ანუ უკბილო მახარა რატო დაახატეს? მაგისთვის ვიწვალე და კბილები მაგიტო ჩავისი რომ. მაჩვენე, მამა მაჩვენე. მამა მაჩვენე. კაი, всё, ესენი გადავიტანოთ ეხა. მადლობა ფოქსის ესენი. კაი, აი საეჭო ჩვენი სტიკერები აქვს დაკრული და. ამასთან? მე რა ვიცი, საეჭო სტიკერები აქვს დაკრული შეჭა. ჩვენი სპონსორი ბლეინ ბლა. არ მინდა ჯერ და ერთი წუთი მე თვითონ ავიღებ. წაიღე ხა ეს უკან რა. ეს არის აჩკოს შეფუთული. იმიტომ რომ აპები ისე აქვს დარტყმული. ჩვენს მეტი ეს ის არავის არ აქვს. Brain Blaster-იო და. აუ, აი, სავსეა. მოუკვდებით, ბიჭო. აჰა. და წადი შემეშვი. მადლობა! მჟავე ეს ვიღაცებს მოწამლი. ძალიან დიდი მადლობა მართლა, აი. სულ ვიძახი ხოლმე რომ სახლში საჭმელს ვაკეთებ, ესენი მჭირდება. მოიცა, მარტო ეგ არის. რა? რაღაცა დევს. შეხო არ არის შეჩი. ამას რა გააძრეს ბიჭო? რა არის MCI აწერია, შეჩემა მაწვნის ადღები რა იქნება? ვინ გააძ? ვარ გადაობ. პროსტა პატარა მონიტორი აქვს ამას, უფრო დიდი აჯობებდა რა. ჩავიგდე. აუ ბიჭო, ძალიან დიდი მადლობა მართლა რა. საღოლ მართლა, ძალიან დიდი მადლობა ბიჭო, აი, აუ მართლა Brain Blasters ძალიან ხალხმა არის ეს რა. შენ დაცინე შენ სპონსორებს. მარიამ, ეს ძვირიანებში გადადი რა. მიდი გახსენდი. ოღონდ ფრთხილად რა. რომელია შენი? აა ესა. ეხა ჩემი ჯერია რომ მოიცა მამა გაგიხსნი. დანა არა გვაქვს დანა. დანა კი არა გვაქვს იმენდა რა. ვერ გავხსნით. გავხსნიოთ მაგრამ მოტოშანს. აი ხო ვიცოდი ჩემი. წაიქცა, ნუ გასწორდებადი არის რა. რა ლამა ვინ არიან? YouTube არხი? გახსენი. მოტოსფერო არის YouTube არხი, ჩემი. რომლებიც შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ. მამა მას რა შენია ეს წამი, ეს აქ უნდა იდოს მამა. აუ კაი. ჰაი აი აი თერიკერიკე. გაუშვე ერთი წუთი. მან რატომ უნდა აუ არ იცით რომ ბავშვი მყავს და რა, ცოტა შავყო. ჩემი რა. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა რომ გამომიგზავნე. აი სხვა არის? მართლა ბიჭო. 110 ლარი არის. 110 ლარი რატო არის? კოკა-კოლა იყიდეს? გვახარ გელსა დავადი დღეს გიგზავნი საჩუქრად 110 ლარს. ანუ თანხის იმ ოდენობას, რაც ჩვენ არხზე გამომწერები გვყავს, მუსაიფი. გამომწერი ყავთ. 110 გამომწერი ყავს. გვაქვს შემოთავაზება. დღეიდან ერთი თვის განმავლობაში რამდენ გამომწერის დაგვემატება არხზე, შემდეგ დაავადების დღეზე იმდენ ლარს გაჩუქებთ. ასე რომ თავამად შეგიძლია მოუწოდო ხალხს რომ გამოგიწერონ. თუ ამ იდეამ გაამართლა შემდეგ მსგავს შემოთავაზებას სხვა არხების მომვლენ, ისე რომ საავტორო უფლება ჩვენია, პატივისცემით მუსა ასტერიძე იფი ობელია. მუსა იფი არის არხი გამოიწერეთ. ეკაუნტები. ამ ფულს ეგრევე ვათამაშებ. დღეიდან ერთი თვე. იმდენი ლარიო? არა, ნახევარს გავათამაშებ. მუსა იფის არხი, რაც იქნება, იმის ნახევარს გავათამაშებ. ძალიან დიდი მადლობა მუსა იფი, დაბლა არის არხი. აჩკო ეს 110 მარიამ. ეს ძვირიანებში დადე რა ფული არის, ქეში არის. ალექსანდრე, შენ რაღაცებს პარავ და ქვეყანას აჩუქრები მაგ და შენი ტოლი რომ ვიყავი, ნასკები და 10 ლარიანის მეტი არაფერი არ მქონდა საჩუქარი. იმოცლასაც დედაჩემი მართებოდა ხოლმე, მომეცი, მე ვიცი რაც უნდა გიყიდო. მახარ გილოცავ დაბადების დღეს ყანწი. ეგ უნდა დავმომწ. აუ ის რა არის ბიჭო. მომეცი დაუ. არ არის ეს შენთვის, გადი. მადლობა გაიხარე ძმაო. რა ყანწი ჩ. რა ყანწი ბავშვთან არაფერია მამა, ყანწია ქართული და გახურდა აჩიო, ეგე? დავაი ის ჩემია ისე. მა მოიც გაგიხსნი შეჩემა. გაგიხსნი რა, მე გაგი. არა, აჩის საჩუქარს გავხსნით ეხა. ჯერ ნახოთ რა არის. მე ეგეთი ხოვნა მაქვს რა, ძალიან არ მომწონს სხვადასხვა ზომის ყუთები რო არის ხოლმე აჩისი და ჩემი რა. მართლა. ძალიან უხერხულობაში ვარდები რა. იმიტომ რომ თუ ზომას აგზავნე, ეს და იგივე ზომა გამოგზავნე რა. იმიტომ რომ არანაკლები ადამიანია ამ არხვისთვის აჩი რა. უბრალოდ არ ჩანს, იმიტომ რომ პრობლემა აქვს სახეს და არ არის ხა ესეთი სილამაზის ბიჭი რომ გამასწორდა. რა აჩიკო. ბრენდის სახელია ულვაში. ალბათ ყველა მიხდით, რომ ეს არის ქვედა ზონის მოსავლელი რაღაცეები. ოპა, შეჩემა როგორც იქნა ვიბანავებთ, ხო გითხარი? გვიწევს მეთქი ჩემ დაბადების დღეს. იწევს მათი კი არა ეს კიდე. ოპა, უამრავი აქსესუარია შესასვლელი, ბუასილის წამლები, ვაფშე ყველაფერია შეჩემა. ჩემთან გასაშლელი სავარცხელია. ჩემ თმას ამას ერთს გადაუსვენ და დარჩება სულ ყველაფერი უნდა ვეძებო მერე. დახლი და ეს სტიკერები მომადა. ულვას ძალიან დიდი მადლობა. მოიცა ეს რა არის? ეს ამისია? იმედი გვაქვს რომ ეს აჩუქარი შენ და კალას დაგეხმარებათ ურთიერთობის დათბობაში და ერთმანეთთან უფრო დაახლოებაში. აჩვენეთ ეს თამაში ფუ პოდკასტში და თქვენ შორის ფუ აღარ იქნება. ფასორდ ტიპ. აქ რამე ჩათმახვების მომფიქრება გვინდოდა, მაგრამ დაბადების დღეზე ტყუილად ტვინიან მოვიტყანით და 007-ია პაროლიო. 0 0 7 დემ დემ მონიკა შემოატრიალე ვეფხვის თავი. სარშიყო. ჩათლახის თამაშები არის. აი, მაინც შემოძრნენ. მაინც შემოძრნენ, ბიჭო. რამე ჩემი ამო. მადლობა ჩათლახს ამისთვის. არა ჩათლახები, ბიჭო. არ მინდა, მამა, არ მომეხმარო. აუ, ის ბავშვი წაიღეთ, ვინმე მეთი ორი დღე არ გინდათ. უდსებრო. ვაიმე, მე რატომ მე რა არის უცებრო? ხე რო არ კი ვიცი, მაგრამ ეს სებრო რაღა შუაშია. აა, QR-ი არის. ვიდეოს ლინკი არის. გამარჯობა მახარ ჯილოცავ დაბადების დღეს ვიდრო სახელი. მოი ჩემთვის პატარა საჩუქრის გაკეთება გვინდოდა მოკლედ უბრალოდ რადგან დამზადებულავე ვერ გამოგვიგზავნიდით, ასევე შემდგომის ამბავიც ფულს არ გამოგვარჩენდი. ამიტომ ესეთ რაღაც მოვიფიქრეთ. ჩვენი მოდელებიდან არჩი, რომელიც მოგეთქვამება ტელევიზორის სტენდის შემოსასვლელი წყარა და სამუშაო მადი და მოვართ და შენი ზონობით დავამზადე. ვიდეო ჩაჯდა, უყურეთ ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბუა. ხო, ძალიან კაი იყო, კრეატიული იყო და ძალიან კაი, მაგრამ ფულზე რო თქვით არ გამოგვართმევდიო, ეგ დარწმუნებულებს ნუ იქნებით. დავითიც ოძეის სახელით. ვისი? ინგლისურად ვწერ, აი WOODZ-ის სახელით გილოცავთ ვუდსის. სახელით გილოცავთ დაბადების დღეს. გისურვებ ბევრ წარმატებას და უფრო საეჭვოდ ყოფნას. გიგზავნით ჩვენი ბრენდის მცირე საჩუქარს, შენ და შენს სულს და გულს აჩისო. რავა, შეჩემ. გეი ხარ, რავა? გეტყვი რომელია შენი? საეჭვოსთვის, თუ შენი აწერია. ეს ჩემია რა. სათვალეები შენ მაგრა გევასება. აა, ხის სათვალეები. კაი, აჩქე, შენ გახსენე. ეს ავიღო. მადლობა. პროსტა ეგ რატო გადაწყვეტესო შენი სტილი არის ვერ ვიგებ. არა. ტალალალა. მაგარ არა და პირიქით არ არის შენ რა? ეს შენი სტილი ხო არის? არა. ძალიან გთხოვ, ამ კომპანიას მიმართ აჩის უნდა ესეთიც რო გაუგზავნოთ ძალიან გული დაწყდა ეხა ტირის და ცრემლების და უხერხული არის მართლა რა, თვითონ ვერ გეტყვით ამას. მართლა. ძალიან ლამაზია მართლა, ეს მეკეთება ბოლომდე. სევერუსი ჩვენ ვართ პეტრა ქართული ონლაინ მაღაზია, ჩვენ ქმნით განსხვავებულ მოს და აქსესუარებს. მოსამოს. პატივისცემით სევერუს, ხო. იცი რა, მე რო წერა არ ვიცი ხოლმე, პრინტაო. აი, ბევრად მათი სასაკითხი არის, მართლა რა. გიოცავთ მალე 300k გამომწერი და ბევრი სპონსორი ყოლოდეთო. ესეც მეყვარდა ისიც გაიგე. განსხვავებული. ქართული თემატიკა რომ მევასება ძალიან მიციან. წელს აღარაფრის ყიდვა აღარ მომიწევს. მოიც მახარას. არა, ეს არის შენი შეჩერება. ამას აწერია მახარას. ჩემები წამოვიღე მეთქი და დავტოვე მეთქი ოფისში. სიახლა, ვაკარიფე უკვე. გაძეძგე უკვე. აი. მეტა მე როგორ სათვალისწინო. აა, შენ კიდე ეგეთი. აა, რა კაია. ო, ეს ეგ მოხდა. ეს რა. ძალიან დიდი მადლობა მართლა. სევერუს ულამაზესია. აი სათვალეებიდან აღარაფერი დამრჩება. გიორგის მოტო მოვიდა. კაი, რატო ყვირი ხარ მამა? ამ გიჟივით რატო იქცევი? რაყავი, ეს ყველაზე ხომ და ხო შეიძლება მე ცოტა არა, არ შეიძლება. ბიჭო, ეს ძალიან საინტერესოდ. ამ ხერხ ტყავის ჩანთა გქონია? აა, ესენი ჩემი მეზობლები არიან რა. ჩემი უსაყვარლესი მეგობრები, ალტლიკა. ესენი ხო იცი სულ გამოირჩევიან ხოლმე კრეატიულობით და ზამთარში დამჭირდება. ვისაც ამის შეძენა გინდათ, ამას ვერ შეიძენთ, იმიტომ რომ ემოცია. და ყველაზე მთავარი, დღევანდელი მეც უნდა ვჭამო. ერთ-ერთი შენც უნდა ჭამო? მიდი აბა რომელი მოგეწონება. კომპოტი არის ესეთი კომპანია ფურშეტ, რომელიც დაგვეხმარა დღეს სტუმრების კვებითი რაციონის გაკეთებაში. რა გინდა ჭამე მიდი ეს. არც ეგ წელს ეს ამოიღე. მინი. ხიჭვი. ვისაც გინდათ რომ თქვენ დღესასწაულები მშობლების კლავებზე და ნერვებზე არ გადაატაროთ, შეგიძლიათ მარტივად შეუკვეთოთ, მოიტანენ, დაალაგებენ, წავლენ, თავშებიან და წაიღებენ უკან. მადლობა კომპოტს. ეს ვნახოთ, ეს ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. ეს რა კომპანიაა? Smart Zone, ეგეთი კომპანია, რომელიც უდედის მკვლელეს საკეტებს ამზადებს. მახარ, ჩვენი საჩუქრის მიღების შემდეგ თამამად შეგიძლია გასაღები დაკარგო. Smart Zone-ის საკეტები აკონტროლე კარის უსაფრთხოება, მართე შენი ტელეფონით, სახით ან მხოლოდ თითის შეხებით. გილოცავთ დაბადების დღეს. ძალიან დიდი მადლობა, ეს არის Smart Lock-ი, კარებზე რო ყენდება და აკონტროლებ. ამითი რა ჩავკეტო? ამდენი ფული ხო უნდა მქონდეს? ამდენი ფული ხო უნდა მქონდეს, აქ რაღაცები და ანუ ლეპტოპი დასაცავი მაქვს, ბაზარიან, ეხა გამახსენდა რა. ამას კოდის ჩაწერა შეგიძლია თითის ანაბეჭდი. თითის ანაბეჭდი და ბანკის ბარათიებმეო ამას. ბოლოში, ორი ცალი. ძალიან დიდი მადლობა, მართლა მე ძალიან მიყვარს ეს რაღაცები, პროსტა უკან ორი ისეთი საჩუქარი დევს, რომელიც სწრაფად უნდა გავხსნა, იმიტომ რომ დამელია სული ეს დედა. Smart Zone-ა, საკეტი შენი უსაფრთხოებისთვის. მაგრამ გიორგი წმინდანში გადმოხვალ, არანაირი საკეტი არ დაგშიდა, იმიტომ რომ კარგი მეზობლობა გვაქვს და არაფერს არ ვიპარავ და სიყვარული და წაიღე მამა, წაიღე. აა, ჩემი სიხარული ხალხი, ბიჭო. მანგამონი. ხელნაკეთი ამბები, უსაყვარლესი ხალხი, მართლა ძალიან მიყვარს ეს ბიჭი და ის გოგოც იქ რო არიან ხოლმე, არ ვიცი ერთმანეთის ვინ არიან. მაგრამ აი, უკარგესი ხალხი არის. ამათი საჩუქრები სულ ყოველთვის რა საეჭვო საჩუქრების დღეა, იმიტომ რომ დღეს მახარას დაბადე. ოპა, არა. გადი ერთი წამი. მოკვდები. ახსენ. არა, ხო, მამა, წადი, ჰა. რომელია მაგაბილე? იო! ეგ რო. ეგ შეგიძლია გაისწავლო. აი. ძალიან მაგარია. მაგრამ ჩემი მაგიტო არ მინდოდა გახსნა. მამა, აჰა. მაჩუქე. წაიღე. მადლობა. ეხა მე აუ, როგორც იქნა, მოვიდა. ახალი რენდომ თემების ყუთი მოვიდა, როგორც იქნა. დამზადდა. ხო და 20 თვეა ვერ მივედით, რომ ანათებს ქვევიდან უეჭველი. კი. ახსენე აბა. ვა, ძალიან კაია, როგორ ძალიან ლამაზია. ეს აღარ გინდა? ბურთები მოაგროვე, მიდი. წარმატებები ახალ პროექტშიო. ცუდი ხელოსანი არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, შეგიძლიათ. წადი შენ გადი. ვარდამისისა! ვარდოს გამარჯვება. ძალიან დიდი მადლობა მართლა. ვარდოს გარეკილი აქვს ამ ბავშვს გეუბნები. ორი დღეა გადაბუნად თამაშობს ღამეებს ათენებს. ძალიან დიდი მადლობა მართლა. მან გამონია ეს ვისაც ნებისმიერი სახის რაღაცეები გინდათ ესეთი ძალიან კარგად ამზადებენ. აი რო დაიღლები ცოტა საჩუქრები. აი ეს ლაქშერი ცხოვრება რო აუ მარია, მე მეგონი შენ გაგისწორდება. ან შენი დროის საჭმელი არის, ან ძაღლისა. არა, მართლა გეუბნები. ეს რა არის, აჩი? ვისია? არა, ხო, მაგრამ რა არის? არა წერია. მარიამ, ეს არ გაგისწორდა? ტობი რო თავისი შეჭამდა, ღამე აღარ დამიძახებ ძაღლს აჭამეო. არაფერი არ ეწერა და არ ვიცი. ეს კომპანია შეგვეხმიანოს ვის არის და სხვა ვიდეოში ჩავსვათ, იმიტომ რომ შეიძლება დაიკარგა რა. ძაღლის საჭმელია ავტომატიური, ხო, ეს ერთად ხო არ იყო? ხო, მეილზე მოგწონდა და ერთ-ერთ გადაცემაში ჩავსვავთ მერე. ძალიან კაი რაღაცა ეს არის. ეს იყო ძაღლების საჭმელი. და ავტომატური ძაღლის საჭმელი. მახარ ამ ხიზილალით გვინდა მოგილოცოთ დაბადების დღე. ორაგულის ხიზილა, ესე გვაწერია Facebook-ზე. რამე პრომოკოდს თუ მოიფიქრებ შენ სახელზე ფასდაკლებას მივცემთ ხალხს. საეჭოთი თუ მოვიდნენ ხიზილალაზე ფული დაუკელით. მაგრამ ხიზილალას უყიდულობ დაკლებას აღარ უნდა ითხოვდე. გიყურებ და გვევასებ, მეც ძალიან მიყვარხართ. დედის რძესავით არის ეს ხიზილალა, ბიჭო, რა ზიძახი. რამე დამიტოვე რა. აუ მამა მოიცადე, ეხა რაღაცას მოგცემ და წადი. ანუ დატოვებ ამის ეს რა არის? ეს რამე სხვა არ მოყვა? აღარ მოგწეროთ მეილზე მეგობრებო, ვიპოვეთ თქვენი რეკლამა. გილოცავთ მახარ დაბადების დღეს ძალიან მომბეზრდა ცხოვრება და მოდი ვიძმაკაცოთ ჯერჯერობით ეს პატარა საჩუქარი ჩემგან და შეჩემაზე რო გადავალთ, მერე დიდებიც იქნებაო. შეჩემა რა აშვები? მეილზე აღარ მოგწერო კომპანიის სახელი, შემდეგი საჩუქრები რო გამოუშვა რა. Petcare G არის P E T K R W T G E. დიდი სიყვარულითო ესენი არიან, რომლებმაც ეგ ძალიან მართლა მჭირდებოდა, იმიტომ რომ სულ მთელი ღამე მიწევს ხოლმე მე რო ძაღლებს ვაჭამო და აუ ეს რა საყვარელი რაღაცა. ბუფის გუნდი გიოცავს დაავადების დღეს, გიზურვებთ, მილიონ გამომწერს. აუ რა კაი სვიტრი აცვია ბიჭო, აი ესეც მეც დავითრევდი. გულზე დააჭირე ხელი. გოგო ვარ და რა ვიცი, ხაჟა და ალექსანდრე უთუბერია შეზოგაცის. და უყვარს ძალიან დიდად და მამას. დავალეკე ვიდეო და გამოიწერეთ. თეურა, მოიტანე. მე მჭირდება შენი ემა. ალექსანდრე სულ პატარა და აუ ძალიან კაი არის. რა გინდა? მაგრამ ეს ყველაზე მაღალ ეშელონში დადე რა. აჰა მართლა წაიღე რა. ძალიან კაი რაღაცა. შენ ნუ ხარ ფასეულობებზე და მატერიალისტი ბავშვი ნუ ხარ, გაიგე? ფულები და ის ნუ გაკერია, ცოტა რაღაცა შეინარჩუნე ადამიანობა რა. სალამი მახარ გიოცავ დაბადების დღეს, რატომ ეჩხუბები? მე ანა ვარ 16 წლის და ეს საჩუქრები ჩემი ხელით დავამზადე. ტირონზარექსი და ფუ პოდკასტის ნანატრი დეკორაცია. ფუ მახარა ფუკალაძოს. ჩემი ინსტაგრამი ჰაფსოუინათამს შეუდ აუჩ. ამოვიყვან ამას მართლა. ეგ ჩემია, მოვიცი ჩემია. კალათოს. მეც ესეთი არ ავაწყე? ეგეც მომეცი, ეგეც მომეცი. აუ რამდენია დავიღალე. ასაღოლაში დედას გეფიცები. ეს ყველაფერი არის აჩის დამსახურება, ნუ კომპანიების დამსახურება, მაგრამ კომპანიებამდე მართლა აჩი აი გეფიცები. გილოცავ მახარ დაბადების დღეს, გისურვებ ბევრ ჯანმრთელობას და კოკაკოლის სპონსორობას აფერუმ. მარარ ქსეროქსი არ გეგონოს ნამდვილი ნახატიაო. ცგ-ას რო 26. გაჩუნდი ბიჭო. რა გინდა? ეხლა შენ ხო იგინებ. გაჩუნდი. ვა. მაჩვენე. ფანქრი დახატული როა. სუპერრეალისტური. მაჩვენე. ანუ რა ხელა ეგო აქვს ტიპს რომ ქსეროქსი არ გეგონოსო, რა? ხვდები ანუ საღოლ, ო. CG Art 26 Instagram-ზე საეჭო ნახატი KF 24. რა არის ეგ? ესით აი რა წერია უკან. რა წერია? აი ეს მაკბეჩინე. საჭმელები იქნება, არა? ვაუჩერი 500 ლარიანი. ო, ეს ნუ ჩავკუმი, 500 ლარიანი ვაუჩერი და ვისი ვაუჩერი? მაკბეჩინე დიდი პატივისცემით გიგზავნით აჯიკაიასთან კოლაბორაციით დამზადებულ საეჭო ცხარე ქართულ სპეციალურად შენთვის დამზადებულ სენდვიჩებს. გისურვებთ ფინანსურ კეთილდღეობას და ფინანსურ კეთილდღეობას. არავის აკბეჩინოო. აუ, აჯიკაია მე ძალიან მევასება ეს ცოლ-ქმარი. ეს აუ რა კარგ. აუ აჩიკო რა ნაჭერიდებს სიხორცისა? აუ ეგ რა არის? ეგ რა არის? დანა ვერ ჩავკბიჩო. აუ ამეხი ბოდიში რა კბილები. ვერ ავკბი. ვერ იმიტომ დიდია მაგრამ. ნახე ამ ხე აა მადლობა რა ეს საპაკი მოგი. უხარ ხოლმე საჭმელია, მაგრამ ოუ რა ცხარია. ხედავ იქ და უკეთ. მაგიტომ იქონდა. მოიცა ეს გემრიელად მიირთვით. ბევრისთვის არის განკუთვნილი? თაფლია ეს ბიჭო. ტკბილად დამიბერძით არის ესა? მახარას მოსათაფლი. მახარას მოსათაფლი რა ყრობა გამოგზავნეს. რა გამოგზავნეს? საჩუქარზე მოთაფლა რა გინდა? ოთხმოცდაათი ფეჩის ტრუბა შეშევა. რა არის? ძალიან დამაინტერესა ეგ ტრუბა რას უკეთდება მართლა. ეს არის კომპანია ლუტი, რომელმაც ფეჩის ტრუბა გამოგზავნა და ეს რა წყლის გამაცხელებელი თუ რა არის? მახარა. რა აბა? მახარა სამიერიდან ცხელი წყალი და სითბო არ მოაკლდება, გილოცავთო. ძალიან დიდი მადლობა. ეს ლუტი არის ამის ჩამომტანი კომპანია, თუ გორენიეს water heater. აა, კალონკა, ბიჭო. ხო, იმიტომ რომ ეს ამისი არის. ბაზარი არის. ძალიან დიდი მადლობა მართლა. ხიათ უნდა გავხსნა, ფურცელი არა აქვს. მოზარტ სტუდიო. ნოზარტ. დაბადების დღეს გილოცავ მახარ, ქართული ხელნაკეთი დეკორატორი ავეჯის კომპანია ნოზარტში. ფიქრობთ, რომ შეგენებული ადამიანი ხარ და გვინდა შეგენებული საჩუქარი დაგიმზადოთ. ეს კონკრეტული მოდელი შეიქმნა ექსკლუზიურად შენთვის. იხარეო. აფერუმ ნოზარტ აფერუმ. აბა რას დამზადე და? რას? აა კაკალია, ბაზარი არა. საათია. მოიცი საჩუქარი. ეს მარიამ შენთვის არის. აა წეღან ეს ნოზა, მოიცა? აა ესეც ყოფილა ნოზაში. ზავარცხელი ხელნაკეთი. კაკალია. დანა სად მომეციაჩი? იდოს რა. იდოს რა. იქნება დამჭირდეს. რამდენი არ გაჩერდი? მობინექს საეჭო კაცის საეჭო დაბადების დღე. აუ, რამხელა რაღაცა. მობინექსი არის. ძვირფასო საეჭო, მობინექსი გილოცავს დაბადების დღეს, ზდახარ და უეჭველი მაგრად უნდა იყო. ახლა რაც შეეხება საჩუქარს, ბევრი ვიფიქრეთ, ცოტა ვიფიქრეთ, გადავწყვეტ შენთვის გვეჩუქებინა ლამაზი სიტყვები მე რეაჩი მაქსიმალურად კორექტულად აგვიხსნა პოტენციური რისკები და ასე გინდა ჩვენც გავისროლეთ. მოკლედ იმისთვის რომ გაიგო რა გაჩუქეთ, ერთი პირობა უნდა შეასრულოს. სწორად ერთხელ მაინც მართლა სწორად უნდა წაიკითხო ჩვენ შესახებ ინფორმაცია და შეადგინო ჩვენი საჩუქრის დასახელება. მზად ხარ? მაშინ გადაშალე შემდეგ გვერდი, მიყევი ინსტრუქციასო. მობინექსი არის სამოგზაურო ინტერნეტი მთელ მსოფლიოში. საჩუქრის პირველი ასო ამ წინადადების პირველი სიტყვის მესამე ასოა. ბ. ჩაიწერა ჩიკო დამეხმარე. ამად გონიათ ვერ ვაწყობ. საჩუქრის მეორე ამ წინადადების ბოლო სიტყვის ბოლოდან მესამე ასო. ბოლო სიტყვის ო, ბო, თე. აქვთ როგორც ფიზიკური სიმბარათი, ისე ელექტრონული ეგრეთ წოდებული ისიმი. საჩუქრის მესამე ასო წინადადებიდან მეშვიდე სიტყვის მეორე ასო. 1 2 3 4 5 მეორე ასო. ｌ. საჩუქრის მეოთხე ასო ამ სიტყვის წინადადების მეშვიდე სიტყვიდან მეშვიდე ასო. 1 2 3 4 5 7. ო. ბოლო. კეთილია? ინტერნეტი გვაქვს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, შენ მთავარი აირჩიო ადგილი. გარდა ინტერნეტისა, თუ გადმოწერ მობინექსის აპლიკაციას, შეძლებ დარეკო მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან ნებისმიერ წერტილში. გადავედით საჩუქრის მეორე სიტყვაზე, პირველი ასო ამ წინადადებიდან პირველი სიტყვის მეორე ასო. ა. მეორე ასო ამ წინადადების მეორე სიტყვის პირველი ასო. ი. მესამე ასო ამ წინადადების მეცხრე სიტყვის მეოთხე ასო. 1 2 3 4 5 6 7 8 9 ფ. იმედი არ ამის. აქვთ 24 7-ზე საფორთი და უმაგრესი ტარიფები ჩართავ მობინექს და სულ ხაზზე ხარ. ამ წინადადებიდან მესამე სიტყვის მეოთხე ასო. ო. ამ წინადადებიდან მერვე სიტყვის მეხუთე ასო. 1 3 4 5 6 7 8 ს. არა, მოიცა 1 2 3 4 5 н. ამ წინადადების მეხუთე სიტყვის ბოლო ასო. ი. აბა, რა გამოვიდა? რაც გამოვიდა, როცა ამ გადაცემას წერ, მაშინ გაყიდვაში გამოსული არ არის, ამიტომ რომ გამოვა, მობზიალდება შენთან. მანამდე გახსენი დიდი ყუთი და გაერთეო. ბოლო აიფონი. გაუსრიად, ხო იცი? შეჩემა 1 საათი მაკითხეს. რეკლამები ბო. მა, ტელეფონი ხო გინდოდა დიდი? წაიღე. ვა, საიდან იცოდნენ ტელეფონის შეცვლა რომ მინდოდა? Crazy times, can't you feel it? Is there a reason for it all? Maybe take a ride on this pipe train, hold it in, wait for it. ხო ვიცი და ქარლაინმა მან გამონს დაამზადებინა ეს ნახატი. ძალიან. ქაროლაინ ავტო იმპორტ. მალადეს ქიშვარ, მალადეს. ოქრო ხალხი არიან რა. ეს არის ქარლაინისა? ოპა! ცუდი ხელოსანზე ეს კლუჩების ნაბორია რა, რაც ყველაზე ძალიან გვჭირდებოდა რა და გაიხარე ქიშვარ, იმენა ქარლაინდან მაგარი კაცი. კონტეინერში რა დეს, კუდრები არ იდება, ხო? აუ, რა ლამაზი არის, ბიჭო, ეს მანგამონს გააკეთებინ ეს? მაეკ საცაცილოა. ხო, ის ეგრე გქონდეს, რო ჩაგამოხსნეს, ხო. მაეკ საცაცილოა. მე რა შენ რატო ხსნი შენ ბიჭო? ანუ მე ვხსნი და რანაირად უნდა გავხსნი. მახარ გესალმებით დღეს ბევრი წარმატება წინსვლა ცხოვრებაშიო. ქარლაინ ავტო იმპორტი. გამოიყვანა, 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 აჩვენებს. ხალხს აჩვენე, აჩვენე. არ გამოდის, მაგათ ეს კონტეინერების თუ ეგეთი გაქვთ, იქიდან რომ მანქანა არ გამოვიდეს? აი, ეს არის კარებები დაუხსნიათ ისე ჩადეს? იქაც ეგრე აპირებდნენ, მეუბნებოდნენ კარები მოხსნათო. არ ჩაეტია ვინც. არ ჩაეტია. არ ჩაეტია უნდა აწყოს. მოკლედ, ეს არის ცუდი ხელოსნის პროექტი, რომელიც რანაირად დახსნეს ბიჭო, ის ქიშვართან დაშალა. რომელიც ემსახურება იდეას, რომ ყველაზე იაფად მანქანა, ჩვენი ჩამოყვანილი მერსედესი გადავაქციოთ სახლ მანქანად რა. რა მაჩუქეს? ეგ გაჩუქეს. არა? რა მაჩუქეს შეჩემა? მარშრუტკა? შიქ ხო არა? საპროექტოდ ჩამოვიყვანოთ შეჩემა. მე დედამტყვა, რა ნორმალური მანქანა არ იყო? მე მეგონა იწერებოდა იქ რაღაც ხო არ გამოხდა. კარებ დახსნილი მარშრუტკა აქ არ დამანახოთ თუ ჩემი არის ბიჭო, არ გადამრიოთ ეხლა. ხო არ გადაობ ბიჭო. მაშინ აღარც ავაწყობ ამას, ხაზზე გავაქირავებ მაგის დედას. რაღაცზე ვიწვალობ, არ მოვიფული არის რა. ანუ იმენა ძალიან მართლა არ ვიცი ხაჩკო მე მგონი რაღაც სატრაკებს, მაგრამ მამიკო, მამა. რა, მამა, ერთ წუთი მანქანა მყავს. ოღონდ ჯერ პატარა. ძალიან დიდი მადლობა. აუ, ჩემი საკეთებელია ესეც, აი. ეგეთი რაღაცა რა არის რა. მოკარები ვერ და ფურცელი არის დო შეგინც შენ. მე მგონი რომ შენ იტყუები. არა, ნაწილები დევს ამის მარშრუტკის კარები და სათითაოდ, მაგრამ ეს ძალიან კაი არის, ბიჭო. ქარლაინს ძალიან დიდი მადლობა მართლა ამ მანქანისთვის, იმიტომ რომ აი ეს უფრო გამიხარდა მართლა. ეს ბევრად კაი, იმიტომ რომ ეს ამ მანქანაზე ხო დამჭირდება. ვა! მაგრამ მე მაგას დავარკვევ, შეჩემა ტყუილი არ იყოს. რა მაჩუქეს? რა ვიცოდი, შეჩე ხა დაურეკო კაცმა მანქანა ჩამოვიდეს, დავაბაჯდე ვიარო და მითხრას მაიტაო. აქ არის დოს, აი ოღონდ 300,000 გამომწერზე ადი და რაღაცას გაჩუქებთ, არიდოს, აი მეტი არაფერი არ მინდა. ეს არის ევროპოპის საბოლოო საჩუქარია რა. აქაც კოდები არის. ბიჭო, ეს ნეო სამყაროში როდიდან გავიჩითეთ? PH 85 46 01. ნახარ, გილოცავ დავდე წესით უკვე ნახავდით ციფრებს, რომ გამოიცა ეს არის ეს ციფრები არის ტრეკინგ კოდი. ამაზონის ტექნიკის ნივთების მესტერი პალეტი, რომელიც უკვე გზაშია. 1000-დან 100,000 დოლარამდე ღირებულების ნივთები შეიძლება ამოგივიდეს. ამას თანატებებიო. პალეტი შეჩემა, პალეტი დაშიპე. პალეტი შეჩემა, ის დიდი პალეტი? ა მაგიდა დამირეკა, პალეტებზეო რაღაცა გავარკვიეო. აა მეთქი რაღაცა იქნება თქო რა. ო, რა საინტერესოა. პალეტი რა ღირდა? აი ეს იყო ჩემი დაბადების დღე. რო გითხრათ, უკმაყოფილი ვარ, მოგატყუებთ. ცოტა უკმაყოფილო ვარ. ბევრად მეც ველოდებოდი. დაგემშვიდობებით, ჩემი დაუნახავი კარგიც კარგად იყავით. პიკაბუ, ვაიმე, პოკემონი ტილო გილოცავს დაბადების დღეს. თქვენი ერთგული მაყურებისგან გიგზავნით სუშის ტორტს. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. დიდი სიყვარულით. პოკემონიო. ოხ, ეს სუშისაა, ისა. სუში არის შეჩემა? აი რა შეგლები მოგვიტანე მისტერ ბისტოქში. ეს შევჭამო? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში აჩის, იმიტომ რომ აჩის დაორგანიზებულია და აჩის გარეშე ეს ყველაფერი არ მოხდებოდა. ამიტომ აჩი აი ეს თაფლი ჭამე და ხიზილას მოგცე მერე. ჰა? ყულჩები უნდა მოგცე. აჩი, მასა გულწრფელ მადლობას გიხდი. ეს არ შევჭამ. იმისთვის რაც თავზადებაც დადე და შრომა ჩადე ამ ყველაფერში, მართლა. წავეცი, ძალიან აღელვებული ვარ. ბიჭო, ეს მართლა ამაზე უნდა დაურეკო, ეს მართლა ჩემია, ხო? მე ეგრე გავ. მართლა მაჩუქე ეს? ქიშვა და ისეთი ჟმოტი არის, ბიჭო, ეგ არაფერს გაისრო და. დაალაქეთ ვიდეო. დაწერეთ ვინ უსურვებდით ესეთი დაბადების დღე რომ ქონოდათ. ხო და კიდე 1000 ლაიკი აწერეთ.